ხუთშაბათს 22 საათზე. კევინ კოსტნერის ყოფილი ცოლი კოსტნერის ძმაკაცს გაყვაცოლვათ. ის ძმაკაციც მაგარია რა. რა დუდა ნაკოსტნარი ცოლი. გახსოვს ჩვენი ბოლო სუფრა? რა სიმღერა ვიმღერეთ? შორი გზიდან წამოვედი შენ გეწინე განასხვა საჩების სტუმარ მასპინძლობა. რა გაგიმთავრებია? გეუბნები. კარგი რა, დედა, მართლა და მართლა. გადი, გო, გადი, იო, აუქსიე მაინც, რა დროს? ვის მოყვეთო თავი? არა, ძალიან მიყვარხარ, მაგრამ სხვა თემაზე უნდა გადახვიდე. გაგეწევიან და ზღვაში გეწვიან. სიმღერით მეგებები ქალიოს ცხოვრებას უქეიფში გავლი. მაგარია სიყვარულის დღე, მაგრამ სულ ლოდინი გვიწევს, მთავარია არ პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.